ემსაჯებათ თქვენ უყურებთ GMTV-ს ჩვენ ახლა ვიმყოფებით ინგა ბლესის ფსიქოლოგიურ ცენტრში სადაც მეგზურობას გაგვიწევს ასოციაცია საქართველოს ქალბატონების პრეზიდენტი ნინო ჩიხლაძე ნინო გამარჯობათ ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენი მასპინძელი მოდით სანამ უშუალოდ ფსიქოლოგიურ ცენტრში შევიდოდეთ თქვენი ორგანიზაციის ასოციაციის შესახებ მოგვეყავით. Რამდენი ხანია რაც დაფუძნდით და რა არის თქვენი ძირითადი მიზანი, რა არის თქვენი სამომავლო გეგმები? ეს იგი სულ ახლა ხან დაფუძნდა ჩვენი ასოციაცია საქართველოს ქალბატონები. Ჩვენი მისია უპირველეს ყოვლისა ქველმოქმედი წარმატებული ლამაზი ქალბატონების წარმოჩენა წარდგენა საზოგადოების წინაშე პრინციპში უმრავლეს მათგანს არ სჭირდებათ არანაირი პრეზენტირება და წარდგენება იმიტომ რომ ისინი უკვე ასე ვთქვათ არიან სახალხო სიყვარულის ესე იგი დამსახურებული ოსტატები თავისი ქმედებით თავისი ქველმოქმედებით და თავისი ცხოვრებისეული წესით აი როგორ თავისი ცხოვრებისეული კრედოთი და ასე შემდეგ. Რამდენი ხანია რა ფუნქციონირებთ? Სულ რაღაც ასე ვთქვათ წელიწადია, როგორც ჯერ პატარები ვართ. აი თქვენ და როგორ ხდება დავუშვათ გაწევრიანება? Თუ ხართ უკვე წევრები ამ ასოციაციის თუ კიდევ შეუძლიათ ქალბატონებს თქვენთან მოსვლა და გაწევრიანება? მინდა გავუწყოთ რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობით ვეკიდები ჩვენ ნომინანტებს, ჩვენ ნომინანტი უნდა იყოს საუკეთესო წამყვანი სპეციალისტი თავის სფეროში, უნდა იყოს ქველმოქმედი და რა ვიცი ალბათ თავისი ქმედებით უნდა იმსახურებდეს ყოველივე საუკეთესოს და ვინც ჩვენი ნომინანტი არის ისინი არიან საუკეთესოები. ნინო რატომ არ ჩვენ დღეს აქ? უპირველეს ყოვლისა მადლობა რომ მოვბრძანდით. ეს გახლავთ არაჩვეულებრივი ადგილი, ეს გახლავთ ისტორიულ ქალაქში, ოდესღაც დედაქალაქში ჩვენ ვიმყოფებით მცხეთაში. ეს გახლავთ ინგა ბლესის ფსიქოლოგიური ცენტრი. დღევანდელი ჩვენი მასპინძელი, ასე ვთქვათ, ამ ცენტრის დიდი დიასახლისი, ქალბატონი ინგა ბლესი, საუკეთესო სპეციალისტი, წამყვანი სპეციალისტი თავის სფეროში. და რამდენადაც ხვდები, არის ქველმოქმედი, რადგანაც თქვენ სხვანაირად ნომინაციაში არ ჩასვამდით. რა თქმა უნდა, ეს გახლავთ ქველმოქმედი, საუკეთესო წამყვანი სპეციალისტი თავის სფეროში და ის არის ჩვენი ერთ-ერთი საპატიო ნომინანტი. და მაინც უფრო კონკრეტულად, რა დამიკონკრეტოთ, რატომ მაინც დღეს ვართ ინგასთან სტუმრად და რა საკეთებს ის თქვენს სამომავლო გეგმებში? ქალბატონი ინგა არის აქტიურად ჩართული ჩვენ გეგმებში, ჩვენ გეგმავთ სულ მალე ულამაზეს ეს გახლავთ საახალწლო მეჯლისი, რომელიც შედგება თბილისის ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში 28 დეკემბერს. ველით ყველას დიდი სიყვარული და პატივისცემით, სადაც მოხდება მისი საზეიმო დაჯილდოვება და ესრება უამრავი ლამაზი თბილისური ოჯახი ამ ღონისძიებას ჩვენი მისია არის პოზიტივი სიხარული და საახალწლო განწყობა შევიტანოთ ჩვენ ლამაზ თბილისში ლამაზ თბილისურ ოჯახებში და ამით ასე ვთქვათ მოვაწყოთ დიდი ზეიმი დევის თბილისის სიყვარულით სავსე ქალაქი სიცოცხლით სავსე ქალაქი ახალი დევიზი გვაქვს სიყვარულით სავსე ქალაქი. მოდით ხა წავიდეთ და გავიცნოთ ინგა. გამარჯობა. სასიამოვნოა მოგწანდით. ინგა, მადლობა მასპინძლობისთვის და ერთი-ორი სიტყვით რომ მოგვიყვეთ თქვენი ცენტრის შესახებ. რამდენი ხანია რაც ფუნქციონირებთ და რას აკეთებთ იმისთვის რომ ადამიანებს ფსიქოლოგიური დახმარება გაუწიოთ? ესე იგი მე საქართველოში დავიბადე და გავიზარდე. მაგრამ ცხოვრება ისეთნაირად წარიმართა, რომ საკმაოდ დიდ ხანს, სადღაც 20 წლის განმავლობაში აქ არ ცხოვრობდით. და 2014 წელში დავბრუნდით, ცოტა ადრე, მაგრამ მოღვაწეობა საქართველოში დავიწყე 2014 წლის იანვარში, აი ახლა უკვე 5 წელი იქნება. ფსიქოლოგიური ცენტრის სახე ეგრევე არ მიმიცია ჯერობაც როგორც კერძო პრაქტიკა მქონდა და როგორც კერძო ფსიქოლოგი ვიყავი და შემდეგ უკვე როდესაც გაიზარდა მსმენელთა რიცხვი, გაიზარდა ცნობადობა, გაიზარდა მომართვეების რაოდენობა, ხო, უკვე ჩამოყალიბდა ფსიქოლოგიური ცენტრი და არ მხოლოდ ვეხმარებით ჩვენს მსმენელებს, არამედ ვასწავლით კიდეც მათ, ჩამოვაყალიბე კოუჩინგის სკოლა, ონლაინ სკოლა, სადაც კოუჩის პროფესიას და პრაქტიკულ ფსიქოლოგიას ეუფლებიან უკვე ჩემი სტუდენტები. Ესე იგი, თქვენთან ონლაინად შეიძლება დაკავშირება? კი, აბსოლუტურად ყველაფერი ხდება ონლაინ. ონლაინ ხდება სწავლაც, გაკვეთილების შემოწმებაც, ონლაინ ხდება კლიენტების მომსახურება, კონსულტაციები, ტრენინგები, აბსოლუტურად ყველაფერი ტარდება ონლაინ. 21 საუკუნეა და ინტერნეტი, Facebook-ი გვაძლევს ამის საშუალებას, რომ დრო არ დავხარჯოთ და ფულიც გზაში, ხო, გადაადგილებაში, ტრანსპორტში და სახლიდან, წნარად ან ოფისიდან, როდესაც გაქვს ადამიანს თავისუფალით, რომ სწორედ მაშინ მიიღო აი ეს ჩვენი დახმარება. Როგორ მოხდეს დახმარების მიღება, უბრალოდ რა არის საჭირო იმისთვის, რომ სიტყვაზე მე მინდა თქვენთან დაკავშირება, რა უნდა გავაკეთო? ესე იგი, ძირითადად ყველა ჩვენი მომხმარებელი და მსმენელი გვიცნობს Facebook-დან, ძალიან აქტიურია საქართველოში Facebook-ი. ჩვენც ძალიან აქტიურები ვართ Facebook-ზე, არის ინგა ბლესის ფსიქოლოგიური ცენტრი, ასეთი გვერდი, რომელსაც უამრავი მსმენელი ყავს. მსმენელები აზიარებენ ჩემს ვიდეოებს, ну ეს კიდევ ცალკე ტექნოლოგია, როგორ გახდა პოპულარული ინტერნეტში, აი ამ ახალი ტექნოლოგიების მეშვეობით და ხალხი ნახავს ვიდეოებს, ნახავს თემას, მოწონს, დაინტერესდა ეს თემა მისთვის ახლოა, ამან მასში პოვა გამოძახილი და ერთხელ ორჯერ, სამჯერ მოგისმინა, მერე მოგწერა, რაღაცა თავისი გულის ტკივილი გაგანდო, კი, აბსოლუტურად. არა, აბსოლუტურად არაფერი. Facebook-ზე პოულობთ ინგა ბლესის ფსიქოლოგიურ ცენტრს ქართული შრიფტით და თუ რამე კითხვა ცხოვრებისეული, იმიტომ რომ ჩვენ ფსიქოლოგები ვმუშაობთ ჯანმრთელ ადამიანებთან, ხშირად ეშლებათ ხოლმე ფსიქიატრებში. ფსიქიატრია ეს უკვე, როდესაც რაღაცა პრობლემასთან არის საქმე, მენტალურ ხოსულიერ პრობლემასთან. ხოლო ჩვენ ფსიქოლოგები ჯანმრთელ ადამიანებთან მუშაობთ, ჩვენ არ ვართ ექიმები, მაგრამ ჩვენ აი ამ ჯანმრთელ ადამიანებს ვეხმარებით ცხოვრებისეული სიძნელეების გადალახვაში. აი თბილისში და საერთოდ საქართველოში რამდენად მოხმარებადია ფსიქოლოგიის ინსტიტუტი? გამომდინარე ჩვენი პოპულარობიდან, გამომდინარე თუნდაც მატერიალური შემოსავლიდან, გამომდინარე ცნობადობიდან, დღე არ გავა ისე, რომ მე რაღაც უბრალო საქმეებზე არ გავიდე გარეთ და იქნება თქვენ ქალბატონი ინგა ხართ, აქაც მცხეთაში, თბილისში მით უმეტეს, ხანდახან თვითმფრინავშიც გავამეცნაურებიან ხოლმე. კი, არის მოთხოვნა, ადამიანს უნდა მოვიდეს თქვენთან და მიიღოს აი ესეთი ფსიქოლოგიური დახმარება, როგორც წარმოუდგენია იგივე საზღვარგარეთის დივანზე წამოწოლილი პაციენტი. და თავისი გულის ნადები რო გითხრათ, ასეთი საშუალება თუ არის? მხოლოდ ონლაინ ხდება თქვენი მომსახურება? კი, ძირითადად ონლაინ ხდება. ის ფსიქოლოგებიც, რომლებიც ყოფილი ჩემი სტუდენტები, კურსდამთავრებულები, რომლებიც მუშაობენ, ძირითადად მუშაობენ ონლაინ. ნუ თუ ძალიან უნდა ვინმეს დივანზე წამოწოლა, შეუძლია თავის სახლში წამოწეს დივანზე და ასეთნაირად Skype-ით ანუ მესენჯერის ვიდეოზარით ვისაუბროთ. დიდი მნიშვნელობა არ აქვს, ეს არის ასე პირისპირ დეტატეთ თუ ვიდეოზარის მეშვეობით ადამიანი იხსნება, ადამიანი თავის პრობლემას გვიზიარებს. მე თანამედროვე პრაქტიკული ფსიქოლოგია იძლევა იმის საშუალებას, რომ უმალვე დაეხმარო, ანუ ადამიანი მოვიდა დამძიმებული გურით, საშინელ ემოციურ მდგომარეობაში და შენგან მიდის უი, რაზე ვღელავდი, თურმე ცხოვრება მშვენიერია, გონება ულაგდება, ემოციები ულაგდება და უკვე საღი, ცივი გულითა და გონებით შეუძლია რომ მოაგვაროს. რა თქმა უნდა, გარკვეულ ეტაპზე ჭირდება დახმარება, ვისთვის ერთი კონსულტაცია საკმარისი, ვისთვის 10, მაგრამ დახმარება ხდება და აქვთ შედეგები. რეალური ცხოვრებისეული ხელის მოსაკიდის შედეგები, იქნება ეს ჯანმრთელობა, იქნება ეს პირადი ურთიერთობები, იქნება ეს მატერიალური წინსვლა, პროფესიული, კარიერული, ანუ რეალურ შედეგებს იღებენ ცხოვრებაში. როგორც ხვდები ძალიან დაკავებული ქალბატონი ხართ, მაგრამ ძალიან ლამაზად გაქვთ მორთული ნაძვის ხეთ, სახლიც, თქვენთან და შემოვედით ძალიან ბევრი ორიგინალური ნიჭი ნახე, რომელიც თქვენი ხელით არის გაკეთებული. მადლობა. Აი ამ ყველაფერს თქვენ თავად აკეთეთ. კი, ხდებათ დრო და მარტო აკეთებთ ამას ყველაფერს. დეკორირება ძალიან მიყვარს, ალბათ Profession, მაგრამ ერთ-ერთი ჩემი ჰობია, შემიძლია ვთქვა. Სხვადასხვა ნახატებიც ჩემია. ხატავთ. კი, ხატავ კიდეც. კი, დროის გამონახვა ცოტა ძნელია ხოლმე, მაგრამ რაც გინდა ადამიანი, იმისთვის დროს ყოველთვის პოულობ. Მართლა ძალიან ლამაზი ნაძვისხეა. ნაძვისხეც მარტო მორთეს. ნაძვისხე მე და დათუჩამ ერთად შევიძინეთ, ერთად შევარჩიეთ სათამაშოებიც და მეხმარებოდა ჩემი ვაჟიშვილი. Როგორი ურთიერთობა აქვს დათუჩას და დედიკოს ამას სპიკერთა სკოლის ახალგაზრდა ჟურნალისტი ანი ჩაგუნავა მოგვიყვება. გამარჯობა დავით, როგორია შენი დედა და რამდენად თითროს ატარებ მასთან ერთად? ჩემი დედა მე ძალიან მაგრამ მიყვარს და მე მგონია რომ ძალიან კარგი დედა არის და აი ესე დედა არის რა ერთმანეთს მე დაუჯერებ და ის მეც მეჯერებს და ეგრე. თითროს ატარებ მასთან ერთად? ნუ კი, სკოლიდან რომ მოვდივარ, სულ ყოველთვის დედა ჩემთან ვარ და ერთად ვატარებ დროს. დედა შენი მკაცრია? ნუ თუ გავაბრაზე კი, მაგრამ თუ არა არა. დავით გილოცავ დამდეგ შობა ახალ წელს და ერთი-ორი სიტყვით შენს რომ მივილოცო შენ თანატოლებს. Happy New Year to everybody that's watching us, and yeah, I hope you have a great time. And გილოცავთ ახალ წელს. ეს იყო პატარა ჟურნალისტი ანი ჩაგუნავა. ინგა, რამდენად არის დაცული თქვენს ცენტრში კონფიდენციალურობა? Რა თქმა უნდა, ჩემი აზრით ეს უპირველესი კრედოა ფსიქოლოგის, რომ როდესაც ადამიანი თავის გულისნადებს, თავის პრობლემას, თავის ცხოვრებისეულ სიტუაციას გაგანდობს, ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს გამხელილი. Არის ხოლმე სიტუაციები, როდესაც მე შემიძლია მაგალითად მოვიყვანო რაღაც კონკრეტული შემთხვევა, მაგრამ რა თქმა უნდა სახელების გარეშე, რა თქმა უნდა კონკრეტული პერსონაჟების გარეშე, ისე რომ უბრალოდ ეს ზოგადი, რომ ასეთი რაღაც ხდება და ასეთი რაღაციდანაც ადამიანს შეუძლია რომ გამოსავალი იპოვოს. ხშირად არის რომ მადლიერების წერილებს მწერენ ხოლმე. უამრავი წერილი მოდის ყოველ დღე, აბსოლუტურად ყველა წერილს მესენჯერში, Facebook-ს გულისხმობ, პასუხობთ. წერილებს ვაქვეყნებ ხოლმე სახელისა და გვარის მითითების გარეშე, მაგრამ თუ არის რაღაცაი განსაკუთრებულად ემოციური მადლიერებით ახსავსე, ვეკითხები, შეიძლება რომ შენი წერილი გამოვაქვეყნო და სახელი და გვარიც მიუთითო. ზოგი მეთანხმება და რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში მივუთითებთ სახელსა და გვარს. ზოგს ურჩევნია რომ დაცული იყოს კი უხილა ვიდარჩეს და შესაბამისად 28 დეკემბერს თქვენ წარდგენილი ხართ ასოციაცია საქართველოს ქალბატონების მიერ ნომინაციაზე. Რამდენად მნიშვნელოვანია ეს თქვენთვის და რას გაძლევთ? გაძლევთ თუ არა ეს სტიმულს და უნდა იყოს თუ არა ასეთი წახალისება ჩვენს ქვეყანაში ძალიან ხშირად. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სტიმულია, ძალიან დიდი პატივია ჩემთვის. ძალიან გამეხარდა და მე სიამოვნა, როდესაც ქალბატონი ერნა და ქალბატონი ნინო დამიკავშირდნენ და ამის შესახებ მითხრეს, რომ მე ვიყავი შერჩეული. ნამდვილად ძალიან ბედნიერი ვარ და აი სულ მოუთქმელა თველი ამ მშვენიერ თარიღებს 28-30 რიცხვს, რომ ერთ სიტყვით ძალიან მიხარია და ერთგვარი მღელვარებაც არის ჩემში. დიდი მადლობა თქვენ, თქვენ მადლობა. რა ხდება 28 დეკემბერს ფილარმონიაში და რა მოხდება 30 დეკემბერს რესტორან თაშრეში, ამას ჩვენი სარეკლამო ჭრის შემდეგ გაიგებთ. არსიკოლას გრანდიოზული საახალწლო გათამაშება დაიწყო. ჩაერთე გათამაშებაში და მოიგე მომენტალური პრიზი კურსასმენი, ააწვე სიტყვა და მოიგე პრიზები, ტელევიზორი, ჰოვერი, ველოსიპედი, iPhone 10 და სუპერპრიზი. ბინა თბილისში, არსიკოლა, იგრძენი ახალი წლის არსი. მადლობა, რომ დაინტერესდით ჩვენი ღონისძიებით. გაცნობებთ რომ ძალიან ამაზი და საინტერესო საღამო ველოდება 28 დეკემბერს ეს საინტერესო იქნება როგორც ბავშვებისთვის ისე დიდებისთვის იმიტომ რომ დაესწრებიან ქართული თბილისური ოჯახები დაესწრება უამრავი ბავშვი და უამრავი ბავშვი გამოვა სცენაზე ეს იქნება ძალიან ლამაზი სანახაობა და რაც თავარია ეს საღამო არის საქველმოქმედო იმიტომ რომ ჩვენ ამ საღამოთი შევეცადეთ რომ გაულამაზოთ წინა საახალწლო დღეები ჩვენ ბავშვებს ვინც არიან ანუ იმ ტერიტორიებიდან რომლებიც დღესდღეობით ანუ არის რაღაცა ოკუპირებული ესე ვთქვათ ეს არიან ბავშვები გალიდან, ოჩამჩირიდან, არიან ახალგორიდან ბავშვები ეს ბავშვები მოდიან აი სწორედ იმ ქალბატონების დახმარებით რომლებიც არიან ნომინანტები ასოციაცია საქართველოს ქალბატონები მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და აი რადგანაც დღეს აი ამ ცენტრში ვიმყოფებით ჩვენ ინგა ბლესის ცენტრში ფსიქოლოგიურ ცენტრში მადლობა მოვახსენო მას თანადგომისთვის ну რა თქმა უნდა ის წარდგენილია მე როგორც ვიცი აი ამ ნომინაციაზე საქართველოს ქალბატონები და ერთ-ერთი მისი ის არის ესე იგი პირობა რომ უნდა ის იყოს აუცილებლად ქველმოქმედი ადამიანი სწორედ მისი დახმარებით აი ხდება ეს ყველაფერი მოგეხსენებათ ესე იგი ну ასეთი საღმოსაღ ესე იგი გაკეთება არ არის ასეთი ადვილი იმიტომ რომ ეს არის ფილარმონია სადაც უამრავი არის სამსახურები, იქ არის განათება, იქ არის სცენის მორთვა, თვითონ ეს დარბაზი, რომელიც აი 2500 კაცია გათვალისწინებული და საზოგადოება იქნება ძალიან საინტერესო. მე ვიცი, რომ სტუმრები ისრაელიდან ჩამოდიან ბაქოდან, სტუმრები დაესწრებიან. ერთ-ერთი ნომინანტი არის აი საქართველოს ქალბატონების ქალბატონი ბაქოდან, ის უკვე დაჯილდოვდა წინა ღონისძიებაზე და ეს ღონისძიება რა თქმა უნდა თანადგომით კეთდება და მხარდამჭერით ესე იგი ამ ნომინანტების ესენი არიან საქართველოს ქალბატონები და ალბათ იმ კომპანიებიც ვინც გვეხმარება და რო არ ვახსენო მე კომპანია და ზედაზენი და კულა ეს იქნება ალბათ ჩემი მხრიდან ცოტა არასწორი რა თქმა უნდა ეს კომპანიები გვეხმარება აგრეთვე ორგანიზაციაში აფხაზეთის მთავრობა და მე ვფიქრობ რომ აი ასეთი ერთმანეთს ამდენი ადამიანი თანადგომას უცხადებს და ვფიქრობ რომ ძალიან ლამაზი ღონისძიება გაკეთდება იმიტომ რომ აქ ბავშვებთან ერთად გამოვლენ დიდი მომღერლები, მსახიობები, რომ არ აღნიშნო მათი მონაწილეობა. ეს არის ბესო კალანდაძე, ეს არის მამუკა ლომაშვილი, ჩვენი საყვარელი ნუგზარ კვაშალი, ორი ჯუჯა. სცენაზე ანუ საღამოს წაიყვანენ ნინო ჩიხლაძე, ჟურნალისტი და დამფუძნებელი ასოციაცია საქართველოს ქალბატონები, მამუკა ლომაშვილი იქნება ჩვენი საყვარელი მსახიობი, ნუგზარ კვაშალი. წარმოიდგინეთ აი ეს თუნდაც ეს გვარები რო ვახსენე იქნებიან ისრაელიდან სტუმრები მომღერალი ცნობილი მომღერალი როლანდ ჯანაშვილი, ბადრი ჯანაშვილი, რომლებიც შეყვარებულები არიან საქართველოზე, ძალიან უყვართ ეს ქვეყანა და 3 საათზე დაიწყება დღის 3 საათზე. Alba Dzaliyan ცოტა ვინმე თუ იცის, ვინც ახლა ჩვენ გვიყურებს, რომ სწორედ ასოციაცია საქართველოს ქალბატონების პრეზიდენტი, კონცერტის ერთ-ერთი წამყვანი ნინო ჩიხლაძე, ქალბატონი ერნას კალიშვილია და მე მინდა ახლა ნინოთ შემოგვიერთდეს და მინდა რომ აი ახლა უკვე ორივემ ერთად ისაუბროთ იმ 30 დეკემბრის დაჯილდოებაზე და ნომინაციებზე ძალიან მოკლედ რომ დაუტოვოთ ინტრიგა ჩვენს მაყურებელს და გველოდოს თუ რა მოხდება 30-ში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დიდი პატივისცემით 30-ში იქნება ესე ვთქვათ საქველმოქმედო საახალწლო მეჯლისი თბილისის ფილარმონიის საკონცერტო დარბაზში ველოდებით ძვირფას სტუმრებს ისრაელიდან, ბაქოდან ასევე ჩვენი სახალხო სიყვარულის მფლობელი ხალხი უამრავი საზოგადოების ცნობილი და საყვარელი მომღერალი დაამშვენებს ფილარმონიის საკონცერტო დარბაზის სცენას. ეს ყველაფერი გელოდება 28 დეკემბერს 3 საათზე. გელოდებით ყველას დიდი სიყვარული და პატივისცემა. რითი მოხდება ეს ნომინაცია? აუცილებლად. წარგენა ალბათ ხო, იმიტომ რომ იქნება ნათქვამი, რომ აი ეს ქალბატონები არიან ესე იგი ამ ღონისძიების თანადგომი და ჯილდოვდებიან ასოციაცია საქართველოს ქალბატონების მიერ, ხდებიან მისი წევრები და რა თქმა უნდა ყველა ღონისძიებებში მიიღებენ მონაწილეობას, რასაც გააკეთებს ეს ასოციაცია და შემდგომ უკვე ჩვენ გვაქვს საახალწლო ვახშამი აშრეში 30 დეკემბერს, სადაც იქაც იქნება რადიო A7 და 9, ეს არის ნაშვა დღეებს ასეთი გადაცემა რომელიც მე როგორც ვიცი ქალბატონი ინგა ბრძანდებოდა სტუმარი იყო ამ იმის რადიოსი გადაცემაში ჩემ კალიშვილთან ერთად და ისინი უკვე იქ სხვა ნომინაციები და სხვა დაჯილდოება გველოდება ამიტომ ძალიან საინტერესო იქნება ანუ საქართველოს ქალბატონები A7 და 9 დაიჯესტი, აი არ ვიცი. დიდი თამშია გველის. კი.